ამიტომში მინდა რომ გარკვეული წარმოდგენათ, გარკვეული ინტუიცია შევქმნათ ეგერწოდებული შექცეული, იგივე შებრუნებული ფუნქციების შესახებ. და მოდი განვიხილოთ რაიმე ფუნქცია, ესე იგი f(x)-ი, x-ის ფუნქცია, რომელიც უდრის 2x + 4-ს. პირველ რიგში მოდი დავიწყოთ ფუნქციის განმარტებით, რომ შემდგომში მივიდეთ შექცეული ფუნქციის განმარტებამდე. ანუ ეს არის რაღაცა x-ის ფუნქცია, რომელიც წარმოდგენილია შემდეგი ფორმულით. რომელიც წარმოდგენილია შემდეგი ფორმულით, ეს არის 2x + 4, რომელიც არის წრფივი ფუნქცია, ხო? ამიტომ რას აკეთებს ეს ფუნქცია? მაქვს მოცემული გარკვეული სიმრავლე. ესეთ სიმრავლე, რომელსაც დავაწერ ეგრესდებულ არგუმენტს, ანუ x-ების სიმრავლე. აქ მაქვს მოცემული არგუმენტები და თითოეული არგუმენტი რას აკეთებს? აი დავუშვათ, თუ მჭირდება f 2-ის პოვნა, ანუ ფუნქციის, აი ამ ფუნქციის მნიშვნელობის პოვნა x-ი უდრის 2 მნიშვნელობისთვის, ხო? ამ შემთხვევაში x-ის ნაცვლად ჩავსვამ პირდაპირ 2-ს და მექნება 2 ჯერ 2 დამატებული 4, რაც არის 4 + 4, ანუ არის 8. ესე იგი ფუნქცია, როდესაც x-ი უდრის 2-ს, აი ამ მომენტში უდრის 8-ს, ანუ იძენს 8-ის ტოლ მნიშვნელობას. აი დავუშვათ კიდევ ერთი გავაკეთოთ, როდესაც x-ი უდრის 3-ს, ანუ ფუნქციის მნიშვნელობა 3-ში არის 2 ჯერ 3 + 4, რომელიც არის 2 ჯერ 3 6-ია. და 6 + 4 არის 10 და ასე შემდეგ. ესე შემიძლია გავაკეთო უამრავჯერ, ანუ ფაქტობრივად მაქვს x-თა, ანუ არგუმენტთა უსასრულო რაოდენობა, რამდენიც გამიხარდება იმდენი x-ს ჩავსვამ, ამიტომ აქ ამ არგუმენტთა სიმრავლეში მაქვს უამრავი მნიშვნელობა მოცემული x-ების, ანუ არგუმენტთა უამრავი მნიშვნელობა. აი, მაქვს სადღაც 2 დავუშვათ, რომელიც ახლა ვიპოვე, და სადღაც აი აქ დავუშვათ მიზის 3. ამის შემდეგ რა ხდება? ანუ ფუნქცია რას აკეთებს? ესე იგი მე ფუნქციაში შევიყვან არგუმენტს, ანუ x-ის ნაცვლად ჩავსვამ ჩემ კონკრეტულ არგუმენტს, ეს არის ზოგადი ფუნქცია, ამიტომ ეს არის კონკრეტული არგუმენტი და შევიყვან ამას მოცემულ ფუნქციაში და ეს ფუნქცია უკან მიბრუნებს მნიშვნელობას, ფუნქციის მნიშვნელობას მოცემული x-ისთვის და აქეთ არის ეგრეთ წოდებული მნიშვნელობათა სიმრავლე. მოდი ამას დავაწერ. სხვა სიტყვებით რა ვთქვა, ეს არის დიაპაზონი, ესე შეგვიძლია ვთქვა და ესე იგი რა გავაკეთეთ, ანუ ორიანი არგუმენტი, კონკრეტული არგუმენტი ჩავსვი ფუნქციაში და აი ამ არგუმენტმა მიმიყვანა მნიშვნელობათა სიმრავლის კონკრეტულ ადგილას. ანუ რა მნიშვნელობას იღებს ფუნქცია მოცემული არგუმენტისთვის. და ბუნებრივია, ამ ოპერაციას მოდი დავარქვათ, ესე იგი, კონკრეტული არგუმენტის მიერ კონკრეტულ მნიშვნელობათა სიმრავლეში კონკრეტულ y-ამდე მიყვანის ოპერაცია იყოს. ანუ როცა x-ი უდრის 2-ს, ან როცა ჩემი არგუმენტი არის 2-ის ტოლი, მოცემული ფუნქციის გამოყენებით მე მივდივარ ბუნებრივია ფუნქციის მნიშვნელობამდე მოცემული არგუმენტისთვის. და ბუნებრივია ეს არის 8, იმიტომ რომ ფუნქცია 2-ში იყო 8-ის ტოლი. და ამას შეგვიძლია დავარქვათ f-ი 2-ში. ანუ ფუნქციის მნიშვნელობა x-ი უდრის 2, ასე ვთქვათ, არგუმენტისთვის. მოდი ეს დავარქვათ. ასევე მაქვს სამიანიც, ხო? ანუ სადღაც აქ ფუნქციაში ჩავსვი არგუმენტის 3, რომელმაც მიმიყვანა მნიშვნელობათა სიმრავლის კონკრეტულ ადგილას. და ბუნებრივია ეს არის 10, რომელიც არის ფუნქცია 3-ში. ესე შეგვიძლია დავარქვათ. როგორ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ ეს? აი, წარმოვიდგინოთ რაღაცა Google Maps-ი და გინოთ მოძებნოთ ინდოეთი და გინოთ მოძებნოთ დავუშვათ რაიმე ქალაქი ინდოეთში, ჩაწერ Google Maps-ში, რომ მინდა ვნახო ინდოეთი. და ბუნებრივია, Google Maps-ში რასაც ჩაწერ, ზუსტად იმ ადგილას მიგიყვანს, იმ ლოკაციამდე მიგიყვანს, იმ ადგილმდებარეობამდე მიგიყვანს და გაჩვენებს, რომ აი აქ არის შენი ინდოეთი. ანუ სწორედ ესეთ რაღაც შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რომ დავუშვათ, ეს იყოს რუკა და ამ რუკაში ვეძებ რაღაც ადგილებს. აი დავუშვათ, ვეძებ ფუნქციის მნიშვნელობას 2-ში, მიმიყვანს აი აქ არის ფუნქციის მნიშვნელობა 2-ში. შემდგომში ვეძებ ფუნქციის მნიშვნელობას 3-ში, და ზუსტად ესე, ანუ ეგრესდებული რუკის მაგალითი ძალიან მომწონს, ნუ ეს არ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ როგორც ფუნქცია, მაგრამ ოპერაცია ძალიან გავს ერთმანეთს. აი დავუშვათ, მაინტერესებს, არ ვიცი, გრენლანდია სად არის, ჩავწერ, მიმიყვანს გრენლანდიამდე, ხო? დაახლოებით ესეთი რაღაცა ხდება ფუნქციაშიც. და ბუნებრივი აი ამ არგუმენტთა და მნიშვნელობათა სიმრავლის ერთობლიობას უკვე ეწოდება ფუნქცია და ამ ფუნქციის ბუნებრივია გამოსახვას ვიზუალურად ეწოდება ფუნქციის გრაფიკი. და ეს ყველაფერი შეგვიძლია ავაგოთ, ეს არის წრფივი ფუნქცია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ შემიძლია თუ არა გავაკეთო ეს ყველაფერი პირიქით, ანუ შემიძლია თუ არა აი ამ ფუნქციის მნიშვნელობიდან დაუბრუნდე მის საწყის ეგრესდებულ არგუმენტამდე. ანუ ეს ოპერაცია კი ბატონო გასაგებია, რომ ფუნქციას, როცა მასში ჩავსვამ არგუმენტს, მივყავარ ფუნქციის მნიშვნელობამდე.
და მას ყია ფუნქცია 3-ში, ფუნქცია 2-ში და ასე შემდეგ, მაგრამ თუ არსებობს რაიმე საპირისპირო, თუ არსებობს ამისი შებრუნებული ოპერაცია, რომ აი აქედან სკვიდან წამოვიდე და მოვიდე საწყის არგუმენტში, ანუ პირიქით თუ ხდება ეს ყველაფერი, რომ ესე იგი, მნიშვნელობათა სიმრავლიდან მივიღო არგუმენტი, ანუ Y-ებიდან, ეგრესდებული Y-ებიდან მივიღო არგუმენტები, ანუ მივიღო X-ები. ბუნებრივია ეს ყველაფერი არსებობს სწორედ ამას აკეთებს, ეგრესდებული შექცეული ფუნქცია. ეს არის ხელსაწყო, რომელიც დაახლოებით ეს გამოიყურება უბრალოდ მას აქვს საპირისპირო მისია და საპირისპირო დანიშნულება, რომ მნიშვნელობათა სიმრავლიდან მივიღოს არგუმენტამდე. და როგორ ხდება ეს ყველაფერი? ესე იგი, მოცემული მაქვს რაღაცა fx ფუნქცია, რომელიც უდის 2x + 4-ს და ბუნებრივია ეს არის y ფუნქცია, რომელიც არის 2x + 4. და ეს ფუნქცია შეგვიძლია გარდავქმნათ, ანუ მე მინდა რომ x-ების ჩასმით, არა x-ების ჩასმით მივიღო y-ები, არამედ პირიქით y-ების ჩასმით მივიღო x-ები, ხო? იმიტომ რომ y-ები არის მნიშვნელობათა სიმრავლე. აქედან გამომდინარე, მე y-ი მაქვს გამოსახული x-ის მეშვეობით, რაც ბუნებრივია ამ ფუნქციას ამუშავებს, ხო? არგუმენტებს ჩავსვამ, ვიღებ მნიშვნელობათა სიმრავლეს. მაგრამ ახლა მოდი პირიქით მოცემული ესეთი წრფივი ფუნქციიდან გავაკეთოთ შემდეგი რამე, რომ არა y-ი გამოვსახოთ x-ის მეშვეობით, არამედ პირიქით x-ები გამოვსახოთ y-ების მეშვეობით, რომ y-ების ჩასმით მივიღოთ x არგუმენტები. ეს ძალიან მარტივი არის, უბრალოდ შემიძლია მოცემული, ასე ვთქვათ, განტოლება ამოხსნა x-ის მიმართ და გამოვსახო y-ით. ამიტომ შემიძლია რომ x-ი დავტოვოთ ტოლობის ერთ მხარეს და 4 გადავაგდოთ ტოლობის მეორე მხარეს. ის შედეგადაც ის ნიშანს შეიცვლის. ესე იგი, ტოლობის მარჯვენა მხარეს ვტოვებ მარტო 2x, მარცხენა მხარეს ვქონდა y და ბუნებრივია 4-იანი რო გადავჯინე, მექნება უარყოფითი ნიშნით, იქნება y-4. ამის შემდეგ ტოლობის ორივე მხარეს შემიძლია გავყო 2-ზე, რომ მარტო x დავტოვო ტოლობის ერთ მხარეს. ბუნებრივია 2x-ი 2-ზე გაიყოფა, იქნება x-ი, y-ი გაიყოფა 2-ზე, იქნება y-ნახევარი, ხოლო 4 რო გაიყოფა 2-ზე, იქნება 2. და ანუ ეს გავაკეთეთ უბრალოდ, მოდი ლამაზად ჩავწეროთ 1^y-2. ანუ y-ი მქონდა x-ებით გამოსახული, რომელიც ქმნიდა ესეთ ფუნქციას, არგუმენტებიდან მივდოდით მნიშვნელობათა სიმრავლემდე, ანუ x-ებიდან მივდოდით y-ებამდე მოცემული ფუნქციის გამოყენებით. ახლა პირიქით x-ი გამოსახა y-ის მეშვეობით. მოდი ცალკე გადმოვწერ, x-ი გამოსახა y-ის მეშვეობით. და ეს ფუნქცია, რასაც გააკეთებს, არის ის, რომ y-ებს ჩავსვამ მე პირიქით ამ ფუნქციაში. აი დავშვი ჩავსვამ 8-ს. ესე იგი, ესეთი რამე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ფუნქცია, რომელი x-ისთვის იღებს 8 ტოლ მნიშვნელობას, ან 10 ტოლ მნიშვნელობას, ან 12 ტოლ მნიშვნელობას, და ასე შემდეგ, და ეს ბუნებრივია უკვე მიმყვანს კონკრეტულ არგუმენტამდე, რომ აი მოცემული x-ისთვის შენი ფუნქცია იღებს აი ამ მნიშვნელობას და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, ეს არის შექცეული ფუნქცია 2x + 4-ისა, ხო? ამიტომ შემიძლია ამ ყველაფერს დავარქვა არა f(x)-ი, არამედ f - 1 x-ი, სადაც ეს მინუს 1 ეგრესდებული ფორმულად ხარისხი არის, ანუ ხარისხის მაჩვენებლის ადგილს იწერება, მაგრამ ეს არ თარგულისხმს ხარისხს, ეს არის უბრალოდ შექცევის მაჩვენებელი. აქედან გამომდინარე, არის მოცემულ ოპერაციას თუ ერქვა f ოპერაცია, მის საპირისპირო ოპერაციას ერქმევა f - 1 ოპერაცია, რაც იმას ნიშნავს, რომ f - 1-ში მე შევიყვანე 8 და ამ 8-მ მიმიყვანა მოცემულ არგუმენტამდე, რომელიც იყო 2 ტოლი. თუმცა, საქმე იმაში არის, რომ ამ ყველაფერს ჩაწერაზე რომ მიდგება საქმე, ანუ როცა ვიტყვი, რომ კი ბატონო f(x)-ი არის ეს, მაგრამ ის ტოლია f - 1 x-ისა. აი აქ უკვე ცოტა ყურადღება უნდა გამოიჩინოთ, იმიტომ რომ ეს არის y-ის ფუნქცია. ანუ y-ით მაქვს აღწერილი x-ი. აქედან გამომდინარე, შემიძლია პირდაპირ ცვლადები შევცვალო, ასე ვთქვათ, მათ ადგილები გადავანაცვლებინო, რომ ეს არის x-ის ფუნქცია და ამ შემთხვევაში ეს გამოდის y-ის ფუნქცია, ხო? f - 1 y-ისა უდრის 1^y-2-ს. მაგრამ ჩვენ, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში არგუმენტების ნაცვლად y-ის წერას არ ვართ მიჩვეული, აქ შეიძლება ნებისმიერი ცვლადი ჩავსვა, შეიძლება აცვლადი ჩავსვა, ბცვლადი, წვლადი, ჭვლადი, ოცვლადი და არ ვიცი, დცვლადი, მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა არსებითი, იმიტომ რომ თავი არის აი ეს დამოკიდებულება x-ად y-ს შორის არის, ასე ვთქვათ, მუდმივი, იმიტომ რომ ეს არის წრფივი ფუნქცია. აქედან გამომდინარე, მე შემიძლია იქიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, რომ აი აქ არგუმენტების ნაცვლად უფრო პრაქტიკული და მოსახერხებელი ჩვენთვის არის x-ის ჩასმა, უბრალოდ შემიძლია რომ y ცვლადი ჩავანაცვლო x-ით. სხვა არაფერი არ იცვლება, დამოკიდებულება, წრფივი დამოკიდებულება ბუნებრივი რჩება. ამიტომ იმედია სწორად გამიგებთ, რომ კი ბატონო ეს y-ის ფუნქცია ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ x-ი გამოსახა y-ებით. ამიტომ აქ წესით და რიგით უნდა დამეწერა f - 1 y-ის, ანუ f y-ისა უნდა დამეწერა,
ну минусერს მოი თავადივად დავანებოთ ჯერ, ეს იქნებოდა 1 მეორე y-ის მინუს 2, მაგრამ უბრალოდ y ცვალდის ნაცვლად ჩავსვი x-ი, იმიტომ რომ ესე უფრო მოხერხებული არის ჩვენთვის მუშაობა ესეთ ფორმატში, ცვალდის ნაცვლად ყოველთვის ის ხოლმე x. ამიტომ უბრალოდ 1 მეორე y-ის ნაცვლად წერ x, როგორც უკვე არაერთხელ თქვი, მინუს 2. ეს გამოვიდა მოცემული ფუნქციის შექცეული, ანუ შებრუნებული ფუნქცია. ესე იგი, აგენ მქონდა f(x), რომელიც იყო 2x + 4, ეს არის f - 1x, რომელიც არის 1 მეორედ x - 2, და მოდი ვნახოთ როგორ გამოიყურება ორივე ფუნქცია ვიზუალურად. რა თქმა უნდა, ორივე არის წრფივი ფუნქცია. და მოდი თითოეული მათგანი ავაგოთ. ესე იგი, y-თან თანაკვეთა მეორე ფუნქციას, ანუ საწყის ფუნქციას აქვს. აი აქ 4-ში. მეორეს y-თან თანაკვეთა აქვს -2-ში, როგორც ხედავთ. სადღაც აი აქ. და შემდგომში, ესე იგი, ამის დახრის კოეფიციენტი 1 მეორედია. ანუ დაახლოებით ესეთი რაღაცა გვექნება. დაახლოებით ეს წრფევა გვექნება, ხოლო მეორე ფუნქციის დახრის კოეფიციენტი არის 2x. ამიტომ გვექნება პირიქით ესეთი რაღაც. და მოდი სხვადასხვა ფერით დავხატავ ამ ყველაფერს. დაახლოებით ასე. და ეს ორი ფუნქცია არის ერთმანეთის შექცეული, როგორც უკვე ვახსენეთ. ეს გახლავთ f(x)-ისა, ხოლო ეს გახლავთ f - 1x-ის, ანუ f(x)-ის შექცეული. და ბუნებრივია, მათ შორის ხედავთ გარკვეულ დამოკიდებულებას. ამ შემთხვევაში მინდა რომ საქმე გაგიმარტივოთ და ეგერ გაგიულოთ ეგრეთ წოდებული სიმეტრიის ღერძი. ესე იგი, ყოველი შექცეული ფუნქცია არის არეკლილი y-ი უდრის x-ის მიმართ. აი ნახეთ, ეს დაშორება და ეს დაშორება არის 1 და იგივე, ეს დაშორება და ეს დაშორება არის 1 და იგივე, მოკლედ ანარეკლი არის ფაქტობრივად აი ამ წრფის მიმართ. და ეს ბუნებრივია, ლოგიკურიც არის. ამ შემთხვევაში საწყისი ფუნქცია გავიღოთ, ხო? ესე იგი, x-ის ფუნქცია რო გავიღოთ. ჩვენ ვიცოდით, რომ არგუმენტს, მოცემულ არგუმენტს, ან დამოდი 0-ით დავიწყოთ. ესე იგი, როცა x იქნებოდა 0-ის ტოლი, ფუნქციის მნიშვნელობა იქნებოდა 4-ის ტოლი, ხო? როცა x 0-ია, y-ი უდრის 4-ს. მაგრამ აქ პირიქით ხდება, ესე იგი, როცა x 0 იყო, აი ამ 0-მა მიმიყვანა 4-მდე, მაგრამ მეორე ფუნქციაში პირიქით ხდება, როდესაც ჩემი x-ი არის უკვე 4, აი ამ 4-ნას მიყვარ 0-მდე, ხო? მოდი ეს კარგად დავინახოთ. საწყის ფუნქციაში, f(x) ფუნქციაში, როცა x-ი იყო 0, ამ 0-ს მიყვავდი ფუნქციის მნიშვნელობამდე, რომელიც იყო 4-ის ტოლი. მაგრამ შექცეული ფუნქცია აკეთებს პირიქით. როცა x-ი არის 4, ნახეთ, აქ არის x-ი 4 და აი ამ 4-ის მიყვარ 0-მდე. ამ შემთხვევაში f - 1x-ისა არის 0-ის ტოლი. და ისინი ბუნებრივი აკეთებენ ერთმანეთის საპირისპირო ოპერაციებს. 0-მა მიმიყვანა 4-მდე, 4-მა მომიყვანა 0-მდე. ესეთ რაღაცას აკეთებენ. აი აქ დავსვა 0 არგუმენტებში, ეს 0 თუ მიმიყვანდა f ფუნქციის ოპერაციით, რაღაც მნიშვნელობამდე, რომელიც იყო 4, საპირისპირო ფუნქცია მიმიყვანდა 4-დან 0-მდე. ეს არის და ეს იმედია, რომ ამ მოკლე ვიდეოში ავხსენი საფუძვლიანად შექცეული ფუნქციის თვისებები. ნუ ძირითადად ამოსავალი წერტილი ეს არის, ძალიან მარტივად გამოვსახეთ პირიქით y-ი x-ების მეშვეობით, უბრალოდ x-ის ფუნქცია იყო, y-ი იყო x-ის ფუნქცია და შევქმნით x-ი როგორც y-ის ფუნქცია და უბრალოდ შემდგომში ცვალები ჩავასწორებთ x-ებს.